როგორ დავამზადოთ სუფრის აქსესუარი მატიკი. ავიღოთ ჩვენთვის სასურველი ზომის თექა. დაგჭირდებათ აბრეშუმის დაგრეხილი თოკი. თოკის დასამაგრებლად კი დაგჭირდება ცხელი სილიკონის თოფი. თოკის დამაგრებას ვიწყებთ თექის შუა წერტილიდან. ასე შეგვიძლია მოვუწებნოთ შუა წერტილი. ზუსტად ამ ადგილიდან ვიწყებთ დაფიქსირებას. ვიღებთ თოკს და ვახვევთ წრეზე. თავარია დაფიქსირდეს საწყისი მონაკვეთი, რომ არ დაიშალოს. თოკის დახვევას თითქმის მოვჭით. შეგვიძლია დავტოვოთ ასე ერთფერში, ან სურვილი შემთხვევაში გავუკეთოთ სხვა ფერის ლენტით. მე თან მაქვს მსგავსი ოქროსფერი კანტი და ვაპირებ ბოლო ფენას სწორედ ამ კანტით გავაფორმო. ჯამში დაგჭირდა დაახლოებით 15 მეტრამდე თოკი. ახლა გაჩვენებთ, როგორ დააფიქსიროთ ბოლო მონაკვეთი და შემდეგ უკვე შემოვაჭრათ ზედმეტი თექა. თავიდანვე დააფიქსირეთ ცხელი სილიკონით, რომ არ დაიშალოს თოკი. დასაფორმებლად შეგვიძლია გამოვიყენოთ მსგავსი ხელოვნური ტყავი, რომელიც კიდევ უფრო დასრულებულ ეფექტს მისცემს ჩვენს მატიკს. აქვე გეტყვით, რომ სურვილის შემთხვევაში თუ სახლში მოგეპოვებათ აკრილის ლაკი, შეგიძლიათ გადაატაროთ ერთგვარი დამცავი ფენა იქნება, რომ მალე არ დაზიანდეს ჩვენი მატიკი.